მოსაღამოვდა. ჯერჯერობით გამორჩეული მონაწილე არ ჩანს. ნაცი! სამწუხარო იქნება თუ ბოლო კასტინგს ნიჭიერი კონკურსანტი არ დაასრულებს. ეს კარატისტების ჯგუფი წმინდა გიორგია. სწორედ მათია დამოკიდებული როგორ დასრულდება ნიჭიერის კასტინგები. ახაბერ კაგაბაძე, საქართველოს სეიბუგაი კიოკუშინ კარატეს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი. ამ ჯგუფში საქართველოს ფედერაციის ნაკრები ბავშვები არიან. ტრიალებში როაკეთებ დარტყმას, სისტრაფე მინდა. უწოდესმა უძრესმა მოხსა კურთხევა, რომ რაც შეგვიძლია, მეტი ბავშვი წავართოთ ქუჩას, ნარკოტიკებს და ყოველივე იმას, რაც ადამიანის სხეულს აზიანებს. ეს უკვე ძალიან კარგია და აგერ უკვე წაგერთმევია ციგარეტის და ნარკოტიკებისთვის ამდენი ახალგაზრდას თავი, ძალიან კარგი მისასალმებელია და ხოცენ. გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობა. თუ შეიძლება წარმოგვიდგინეთ თქვენი გუნდი. უწმიდესის და უნეტარესის ლოცვა კურთხევით დაარსებული წმინდა გიორგის ჯგუფი და წევრი საქართველოს სეიბუგაი კიოკუშინ კარატეს. ხელებს როგორ იყევ? ფეხი კი მესწრო. ხელები. ვერ გავიგე, რომელი სახეობაა ბრძოლის? კიოკუშინგაი კარატე. კიოკუშინგაი. და თეულური მუსიკის გული. საიდე, ჩვენ ხო არაფერი დაგვიშავდება. ჩვენ არაფერი. ხანახი რა ამაყაძი? ი პირველი რაც მინდა გითხრათ, მეგობრებო, ხვალ მაქვს რაღაცა პატარა უთანხმოება ერთ ადამიანთან და რო გამომყოს მე თქვენ გარკვეულ შეიძლება. წავედით ბიჭები, ბათქია ეს. მე აფთოვანებული ვარ, არც მეგონა ესეთი მაგრები თუ ყავდნენ საქართველოში. საქართველოში. ეს ხო საქართველოა, ე?
ყველაზე ხალხმრავალი ნომერი უდავოდ ყველაზე სანახაობრივი აღმოჩნდა. ნიჭიერმა კარატისტების გუნდმა მოახერხა, რომ კასტინგები წარმატებულად დასრულებული. ნიჭიერის კასტინგები დასრულდა. ჩვენ ამ სცენაზე ნახეთ ყველაფერი, რის წარმოდგენს აქამდე არ შეგვეძლო, აქამდე არარეალური გვაქნია და რაც ყოველგვარ ფანტაზია სრულდება. ბევრ მეტი დიდი ხნის ოცნება აისრულა და მეორე ტურში გადავიდა. მაგრამ ბევრი კონკურსანტი სახლში იმედ გასრულებული დაბრუნდა. თუმცა ყველაზე საინტერესო ჯერ კიდევ წინ არის. მეორე ტურში გადასულ კონკურსანტებს ნახევარფინალამდე ერთი ნაბიჯია შორი. და სწორედ მათ შორის მოუწევს ჟურის არჩევანის გაკეთება, სოფო გეგედავანო ძალიან რთული ამოცანის წინაშე დგან. შემდეგ ორშაბათს ნიჭიერის კასტინგების ყველაზე ემოციური მომენტი. ჟიურის საბოლოო განაჩენი, ვის ეტყვის ჟიურის საბოლოოდ კი ის და ვინ მოხვდება ნახევარფინალში. შემდეგ სერიაში თქვენ ნახავთ ნიჭიერის ყველაზე მთავარი ეტაპი. ჟიურის საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად შეიკრიბა. 150 კონკურსანტიდან მხოლოდ 50 რჩეული ნახევარფინალისტი. ვინ მიიღებს საბოლოოდ კი ის?